თავარი ამოცანა ხალხნო გამაგებინოთ რა არის ნებისმიერ ფასად აფხაზეთის და ოსეთის ფასად საქართველოს ამოცანა ჩემი საძრეთ რომ მას ყავდეს მოკავშირეები რომლებიც დაიცავენ სხვადასხვა საფრთხეებისგან და საფრთხე ძირითადად ჯერჯერობით ხოლმე რუსეთიდან მომდინარე საქართველოს ამოცანა იცით რა არის ნინო ჩემო კარგო რომ საფრთხეების მინიმიზაცია მოახდინოს თვითონ საქართველომ თორე როგორ დაგვიცვეს 2008 წელს ეხა არ მინდა ხოლმე ესე მკვეთრად ლაპარაკი არ მინდა ძალიან antidasauluri განცხადება გავაკეთო ნამდვილად და ძალიან პრორუსულად დამეჩამეთოლოს მაგრამ რა კიღა ეს არის ვთქვათ ბატონო 2008 წელს დაგვიცვეს თქვენ ყველამ იცით საერთაშორისო კონიუნქტურა რომ ამერიკის ჯარი აქ ვერ შემოვიდოდა ამაშია საქმე ესე იგი 2008 წელს რუსეთის ქმედება იყო ისეთი ბოდიში და ხედური რომ ხო და ამას ვამბობ, ანუ რა გავაკეთოთ, ვინაიდან რუსეთი არის ყველაზე თავხედი მსოფლიოში, ამიტომ მისი ერთი წუთით რა ვინ უკვე მეტი თავხედი როდის არის, ეს კიდე ცალკე თემები ეხა ისტორიას ნუ მოვაყოლებ არ გულს. მსოფლიოს მე მგონი ვერ დაიწყებდნენ 2008-ში. რუსეთს ყოველ შემთხვევაში არც პირველი დაუწყია და არც მეორე, ხო მართალია? კი ბატონო. მართალია, იაცინ უკვე თქვა რომ რუსეთი დაესხა თავს გერმანიასო, მაგრამ მე მგონი რუსეთს არ დაუწყია. ეხლა ვთქვათ, 2008-ში საქართველო ძალიან კარგი მეგობრები ყავდა მართლა. Da, ძალიან სერიოზული მოწინააღმდეგე. Დაგვიცვეს. Და როგორ უნდა დაეცვა? Არა, გეკითხებით, ერთი წამი მიპასე. Და არაორდინარული ვითარება იყო, რა გაიქეთანე? ჯარი უნდა შემოეყვანა. ერთი წუთი ძალიან გთხოვთ. Მაგრამ დაგვიცვეს როგორ შეეძლოთ. ერთი წუთით რა. თქვენ ხომ მეუბნებით რომ საქართველოს სჭირდება რომ დაგვიცვან თუ რუსეთი კიდე თავს დაგვესხმება. მე გეკითხებით 2008 წელს დაგვესხნენ თავს, დაგვიცვეს მე. ნატოს ჯარები არ შემოსულა საქართველოს. Წალი და პამპერსები გამომიგზავნეს, მაგრამ აღმოჩნდა რომ ჩვენს პრეზიდენტს ეს პამპერსები ჭირდებოდა და ბევრს კიდე, ხო? კარგით, მოდით. ორი ეხლა უკაცრავად უკრაინაში. უკრაინა დაიცვეს. ვერა. ვერა. ესე იგი, ღმერთმა დაიფაროს და ხვალ რომ აღმოჩნდეს რომ იგივე მდგომარეობა გამეორდეს საქართველოში, ისე ვერ დაგვიცავენ. კარგით, ანუ ან ისე ვიმეორებ ჩემ კითხვას, რომელიც ლოგიკურად მეჩვენება, ვინაიდან ყველაზე თავხედი არის რუსეთი და შესაძლოა საოცრება და არა, მე არ დაუძებ. არა, რომ ვინაიდან მას შეუძლია ერთჩვენიერ დღეს ყველა საერთაშორისო წესი დაარღვიოს და იმენად გამოწევად მოიქცეს, რომ მასთან პასუხი ფაქტურად მესამე მსოფლიო ომის დაწყებას ნიშნავს, ამიტომ რუსეთის ინტერესებს უნდა გაუქმო. არა, ამიტომ უნდა ინტერესებზე იფიქრო, ამიტომ უნდა გააკეთო ყველაფერი ისე, რომ არავითარ შემთხვევაში რუსეთს არ აწყობდეს. შენზე თავდასხმა, შენს თავზე ბომბების დაყრა. რუსეთის ინტერესებში უნდა შედიოდეს სტაბილური საქართველო და ეს არის ძალიან რეალური. თუ არ ავყვებით ნინო ემოციებს და არ დავიკმაყოფილებთ თავს იმით, რომ იქ რაღაცა ესე ვთქვა, ბანერ ჩამოგვლიჯავთ, რომელიც ყველას ძალიან გვაწუხებს და ძალიან გვახშფოთებს. აი, ამასთან დაკავშირებითაც მინდა თუ არ ავყვებით ემოციას და ლანძღვაგინებას არ დაუწყებთ რუსეთს, იმიტომ რომ კიდე ვიმეორებ, ერთადერთი დამცავი მექანიზმი ყოველთვის სოფლიო ისტორიის მანძილზე ნებისმიერი სახელმწიფოს აგრესიისაგან. რუსეთი იქნებოდა ეს დიდი ბრიტანეთი, გერმანია თუ ნებისმიერი თუ ამერიკა თუ ნებისმიერი სხვა, ეს არის სწორი პოლიტიკის წარმართვა, როდესაც მარტო შენს ინტერესში კი არ შედის ის, რომ ის თავს არ დაგესხას, მის ინტერესში შედის, რომ შენ იყოს სტაბილური. და რუსეთს სჭირდება სტაბილური მშვიდობიანი საქართველო, ვისაც პოლიტიკა ესმის. ფავერსიაც არსებობს, როგორი საქართველო ჭირდება რუსეთს. ფავერსია არსებობს. მე გეუბნებით გონიერი ადამიანების ლაპარაკზე. მე იმაზე გენერლებზე კი არ გეუბნებით და პოლკოვნიკებზე, რომელსაც რაც მეტად გადმოვა საქართველოსში შიგნით საზღვარი, მით უფრო უხარია. მე გეუბნებით იმ ადამიანებზე, ვინც ფიქრობს რუსეთის გრძელვადიან ინტერესზე და რუსეთის გრძელვადიან ინტერესში, ნინო უნდა დავასრულო. მაშინ როდესაც არის რადიკალური ისლამის საფრთხე, მაშინ როდესაც არის ისლამური სახელმწიფოს საფრთხე, მაშინ როდესაც არის თუნდაც სეპარატიზმის საფრთხე ჩრდილო კავკასიაში, რუსეთის გრძელვადიან ინტერესებში შედის ერთიანი სტაბილური და მშვიდობიანი საქართველო მეგობრულად განწყობილი და თუ გამოვიყენებთ ამას, ძალიან კარგია, თუ არ გამოვიყენებთ, კიდევ გადმოვა საზღვარი, კიდევ დაიდგმება ბანერი, კიდევ იქნება პრობლემები და ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ შეიძლება ბომბებით დაგვაფაროს თავს. ქალტონინო, აუცილებლად რა ხან თქვენ თვითონ ახსენეთ, მე ეს კითხვა მქონდა და აქვე დავსვავ, ხურვალით ორჭოსანის მონაკვეთზე საზღვრის გადმოწევა თბილისის მიმართულებით, მოდი ასე ვთქვათ, ჩვენი საქართველოს სიღრმეში. საქართველოს სიღრმეში, მოდი ასე დავარქვათ. როგორ ფიქრობთ, ვინმე გენერლის გადაწყვეტილებაა? თქვენ ხარ ძანეთ, რომ რაღაც ესე
გავიგე მე რომ არიან რაღაცა ძალები, რა თქმა უნდა, სამხედროები, ვისაც მუდმივად უნდათ ეს კონფლიქტები და ასე შემდეგ. ისინი დამოუკიდებლად მოქმედებენ ხოლმე, როდესაც თქვათ საზღვარს გადმოგვიწევენ ან რაღაცა უცნაური ამბები ხდება. აი ეს გადაწყვეტილება არ ყოფილა რუსეთის პოლიტიკური ხელმძღვანელობის ცნობილი, რა თქმა უნდა, არიციან ეს რომ ხდება და როდესაც ფართო მასშტაბიანი მოლაპარაკებების მზაობაზეა საუბარი და პარალელურად ხდება ასეთი რამ. კი ბატონო, ბანერი შეიძლება არ ჩამოუგლიჯოთ და შესაძლოა არ ღირდეს მართლაც. Conflictul regiunii este unul marcat de argirde, situații de escalație, provocații, bine, s-a putut gama. Tumce, anul răcnat, xalșe, zileba izbaneri, upro, gadmovide, stucat, tvilisis, care ne-a xlostan datan obit, da, cei an amas pșuidat, urat, tu care ragor xedau tamsit. Me, ericade, ramasalas, anino, echalogi pasuhep, toriveze, dar martlaț uhep, se știu în sa zogadoi bas, ola, ericade, ramasalas, xedau, imașirom, dialogi, ga, imartos, mola paragebis, procesi, chat, ardezda, Categoriulat, mohtes, da, pixireba, imisarom, este problema unde, da, sruldes, da, mogordes. Baneriș, ce-a moheva, da, pe hoiș gateluar, adkva unde are emoțiuri, gadec cotileba, da, sruled bune brivi emoția, ho, șens teritoria, ze șens coana, ze șens mițaze, gera se utcoat sa zvoar zgiuleben. Ez emoțiari, magram, samcuharot, samcuharot. Baneriș, pe hoiș gateluita, mogledjuit, tkvencicit, da, metrom, este problema, vermogordeba. Medet cu rom fikrob, de tehlarom, im baneriș mogledjuit, este problema, mogordeba, medet cu rom Rom generalevski ara, generalevsa ha ginda e la parake ginda ara. Rusetis centralul khelisuplebas, vinme da la parake bota da es tema tsamoetsia, is generali მიიღებდა ბრძანებას, რომ გუშინ წინ არ გაეკეთებინა ის, რაც გააკეთა. Მაგრამ როცა მას ეს ბრძანება და პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული არ აქვს, ის მიყვება ინერციას და ზოგადად სამხედრო რაც შეიძლება შეეცდება რომ მეტი აიღოს, ეს სამხედროების ესე ვთქვათ ჩვევა არის. Da, politicul dialog, mas amași, este tot cuat, holot și aici. Argit, tu când bzanet, ertertit teruiește, rom, ginda ce hodra sa cartul scheli suplebiți armul Madgen Leptan, vina idan mat ksurt miat adot informația, romelit, tu când tuis arci cahtat snobili, tu rogor da var cuan. Dar romelit, nu am luat parte de vizită, ce s-a hab ginda mat miat adot informația, da, aristeme biraze cerhia dveri sau brept. Tu da interesa să cartul este foarte suplă, dar tu condat vin mestan șehodra, da, es rat ipis șehodra, an comunicația urtiert ca să informații și elba ios. Es aris tauri examni, li ceamut an li moscovidan, tu ubrala atunci de tu viziti și să hebi informații. Ar fi trașii. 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 Mă uco șevehmiane, ce mi tanașem, ce s-a ubra, baton, haribașul este tanașem, ce scușin, poate și ori se s-a ubra orger. Da, ce are în asacmis cu șirom, zauba, ce mi-s fridan aris rome, mas se odcuat mi-vați o doi informații. Ira da dragari bașul schimb, da tromia tot. Mesar tot aruci, si mar legat, e situi suna mi-vați o doi sa cartelul și de facto situații din gaum din arem, doar vineri cu ana și rogul lui Piri. Fat cargat, se se zbat, mem goni, verga oricui, e tromar talia, ma gram, nu forma lui Bebi David, suat, da, me picroprom, unde da interes, te sfat, unde gari bașul. George Robit, am ahmaure bar opilanu, kibat ono, velodebi, roca ikneba, tu ikneba, uahlo, ishanepši.
ასევე ვინაიდან საპარლამენტო შეხვედრები მქონდა, მივაწოდე ინფორმაცია პარლამენტის თავმჯდომარეს, რომელიც არ იმყოფება საქართველოში ჯერჯერობით, მე მინდა დარწმუნება გამოვთქვა, რომ ის დაინტერესდება ამ ვიზიტის შეხვედრებით, თუმცა ეხა მის ნაცვლად ვერ ვილაპარაკებ ნამდვილად.